რა უპირატესობები გააჩნია ფოთლოვან კვებას, ფესოვან კვებას და მიმართებაში? რაც არ უნდა, ესე იგი, გასაკვირი იყოს ეს ყველაფერი და რატომ ვერ შეცვლის მიუხედავად ამ ყველაფრისა ფოთლოვანი კვება ფესოვან კვებას? უპირატესობები ის გააჩნია, რომ ფოთლოვანი გამოკვების დროს არ არის საშიშროება, რომ სუბსტრატი იქნება თუ ნიადაგი იქნება დამარილი. ამის რამე თუ იცით, რომ წყალშეხსნად პროდუქციას მისი შემცველობა რაღაც თქვა 000 აქვს სხვადასხვა ესე იგი კომპანიების მარკებს მარილის, რომელიც ამარილიანებს ჩვენს გრუნტს, ღია გრუნტს, თუ ასე შემდგომ სუბსტრატი იქნება მცირე სიღრმეზე, თუ ასე შემდგომ, რაც ჭარბი კვება, ანუ არის ფერმერები, რომლებიც ყოველდღიურად წაც კი აწარმოებენ ესე იგი კვებას, იწვევს ესე იგი დამარილიანებს. დამარილიანებული ნიადაგის გამოყენება კი უკვე გამო ესე იგი არ შეიძლება და გამოუსადეგარი ხდება. ხოლო ფოთლოვანი კვება აბსოლუტურად მიმღებლობითია, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გამოკვებოთ, რა თქმა უნდა, საჭიროების ამებრ არის საუბარი და მას ფაქტიურად არავითარი პრობლემა არ ექნება, თქვა ჭარბი წყალებში, ესე რომ თქვა, კვების მიცემის დროს ფოთლოვანი გზით. ანუ ფოთლოვანი კვება უფრო მიმღებლობითია ვიდრე ფესოვანი კვება. და მესამე საკითხი. მიუხედავად ამ ყველაფერი ბენეფიტებისა, ანუ პირატესობებისა, ფოთლოვან კვებას არ შეუძლია რომ ჩაანაცვლოს ფესოვანი კვება, რადგან მარტივი ახსნა, როგორც ჩვენ, ესე იგი, საკვები ორგანო გვაქვს პირი, ასევე რა თქმა უნდა ნერგებისთვის არის ფესვი, შესაბამისად მათ წყალებში ჭამა, ესე იგი, ფოთლოვანი გზით არ შეუძლია და მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ კვება მიიღოთ, რა თქმა უნდა, ძირითადი საკვები აპარატები, რომელსაც ამ შემთხვევაში როგორც გითხარით არის ფესვი. ამ თემასთან დაკავშირებით მე ჩავწერ ვრცელ ჩვენს YouTube, ესე იგი, ვლოგს. არ გამოგეპაროთ, აუცილებლად ადევნეთ თვალი ჩვენს YouTube აღს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრ საინტერესო და საჭირო ინფორმაციას მიიღებთ. და წელს გვაქვს წელი, როდესაც ჰიდროპონიკის ცირე სერმის მეთოდზე იცვლება ნერგები, მეგობრებო, რაღაცა ნაწილი დავტოვეთ, რომელიც უფრო გვიან იყო დარგული და ექსპლუატაციის ვადა კიდე აქვს, ესე რომ ვთქვათ, და რაღაცას, რა თქმა უნდა, უმეტეს რაოდენობას დავამატეთ. ეხლა წავა კვება, ეხლა მინდა განახოთ, ეს არის Swiss Grow, შვეიცარიული კომპანიის, რომელსაც ესე იგი მიცემთ, ეს არის P2O5, მეგობრებო, ფოსფორი, ესე იგი, ეს არის მაგნიუმი, ეს არის ბორი, ეს არის კინა, ეს არის ესე იგი, მეგობრებო, ცინკი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის კვება, გახსოვდეთ, მეგობრებო, სწორი დაბალანსებული კვება. ქლოროზის შესახებ, ქლოროზი, რომელიც არის მიკროელემენტების ნაკლებობა და ძირითადად გამოიხატება რკინის დეფიციტში, ხშირად მეკითხებიან და წერენ, რომ გვაქვს პრობლემა. ეს არამხოლოდ ჩამოროცხვები შეიძლება გამოიხატოს, თქვათ, საუბარი არის, ესე იგი, სუბსტრატზე, არამედ იგივე გრუნტზე, ასევე ქლოროზის პრობლემა და რკინის დეფიციტი შეიძლება შეიქმნას არასწორი დაუბალანსებელი კვების გამო. ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ, ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული ეს ყველაფერი, და რომ არ გაგიკვირდეთ, რომ მხოლოდ ვთქვათ ჩამორეცხვებით, რომელსაც ამბობენ, ვთქვათ, იგივე წყალდიდობის დროს ან სიტყვაზე ჭარბი მორწყვის დროს, არამედ აი დაუბალანსებელი კვების და გამო შეიძლება შეიქმნას ქლოროზის პრობლემა, ნორკინის დეფიციტი ძირითადად. ფოთლოვანი კვების უპირატესობები ფესოვან კვებასთან მიმართებაში. რა უპირატესობა გააჩნია და რატომ არის უფრო მიმღებლობითი ფოთლოვანი კვება ვიდრე ფესოვანი კვება, რომელიც ძირითადად 4 კვება და რომელი ელემენტებით ტარდება ფოთლიდან? სწორედ ამ თემის გარშემო ვიტრიალებ დღევანდელ ჩვენს ვლოგში, მანამდე კი შენ არ დაგავიწყდეს რომ გამოიწეროთ ჩვენ YouTube არხი, რამე თუ სხვა ბევრმა დაინტერესებულმა ადამიანმა მიიღოს ჩვენ თემის გარშემო ინფორმაცია. წავედით. განსხვავება ფოთლოვანსა და ფესოვან კვებას შორის ძირითადად პირველი არის რა? მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერ სისტემაზე, აი მაგალითად ჩემს უკან არის მოთავსებული, ეხა ხედავთ, ცირე სიღრმე, სათბური, სადაც სუბსტრატი არის მოთავსებული და სუბსტრატზე განსაკუთრებით, იმიტომ რომ ცირე სიღრმე დღითი დღე პოპულარული ხდება ჩვენს ქვეყანაში და ამ მაგალითზეც გეტყვით, რომ მოთავსებული არის მაგალითად აი ეს სუბსტრატი, რომელიც აბსოლუტურად შედგება სუფთა, ასე იგი, ნეიტრალური ლიტიუმური ტორფი არის ამ შემთხვევაში გამოყენებული და აგროპერლიტისგან მეტი არაფერი არ არის
დამატებული და ესე იგი სისტემა გვაქვს მცირე, მცირე კიდევ ერთხელ ახსნი, აი აი საკვები არის მცირე. თუ ჩვენ მოვახდენთ ჭარბი რაოდენობის, მაგალითად არის ფერმერების კატეგორია და გააჩნია მაგალითად სისტემებს, არის NGS სისტემები, რომელიც არის მაღალტექნოლოგიური სათბურები, სადაც თითქმის ყოველდღიურად მიმდინარეობს კვება. მოახდენთ აი ამ ესე იგი გრაფიკით კვებას თქვენი პლანტაციის, მოხდება ძალიან მალე თქვენი ესე იგი субстраტის დამარილიანება. მითუმეტეს ცირე სიგრმის შემთხვევაში, რადგან ცირე სიგრმეს არ გააჩნია რავითარი სხვა რესურსი გარდა აი ამ ესე იგი მოცულობისა და შესაბამისად ძალიან მალე მოხდება მისი დამარილიანება. კი, ეფექტი ძალიან სწრაფი იქნება. დიახ, ენერგიები ძალიან სწრაფად იგრძნობენ თავს, მაგრამ ენერგიებზეც გეტყვით, რომ ასეთ შემთხვევაში, ასეთი კვება როდესაც მიმდინარეობს, ფერმერს გათვლილი აქვს, რომ სწრაფი შედეგი ექნება და ვთქვათ, გაზაფხულზე როდესაც აიღებს უკვე შემოდგომის ესე იგი ნაყოფების აღების შემდგომ მთლიანად გამოცვლის პლანტაციას, ამისთვის ის ნამდვილად მზად უნდა იყოს, ვინც იცის რა თქმა უნდა თუ როგორ და რანაირად კეთდება ეს ყველაფერი. ავიღოთ გრუნტი. გრუნტზე აბსოლუტურად იგივე მდგომარეობა გვაქვს, უბრალოდ განსხვავება მცირე სეგმენტსა და გრუნტ შორის, მეგობრებო, არის ის, რომ გრუნტს უფრო მეტი რესურსი გააჩნია. ნახეთ, მე თუ განახეთ, რომ შეზღუდული იყო მცირე სეგმენტი, ამ შემთხვევაში გრუნტის შესაძლებლობები არის, გარდა იმისა, რომ 30 სანტიმეტრი მაღლა არის ამოყვანილი სიმაღლეში ჩვენი ბაზოკვალი, ამის გარდა ნახეთ თელი აი ეს საკვები არის, რომელიც არის მოცული. მაგრამ ასევე მინდა გითხრათ ერთი კიდევ ერთი ლაიფჰაკი, ესე რომ ვთქვა და მოგცეთ, რომ მარწყვის ნერგები 30 სანტიმეტრზე ქვევით არ ჩადის და ამიტომ მათი ფესვები ვერ ახდენენ ათვისებას ძალიან სიღრმეში მიკრომაკრო ელემენტებს, ამიტომ ძალიანაც ნუ მოიმდომებთ, რომ ბაზოკვალი ამოიყვან. ბაზოკვლის სიმაღლეზე მე არაერთხელ ვისაუბრე, რატო, რისთვის, რომელ რეგიონში და რა სისტემებზე კეთდება ძალიან მაღალი ბაზოკვლები და რატო უნდა გაკეთდეს თქვა დაბალი ბაზოკვლები. თითოეულ მარკას, ანუ თითოეულ კომპანიის წყალში ხსნად ორგანო მინერალურ სასუქს გააჩნია შემცველობა მარილების. მარილები ეს შეიძლება იყოს 0.0005, მეგობრებო, მაგრამ თითოეული კვების დროს, აი ახლა კვება მაქვს მე ჩართული და მიმდინარეობს აი ფესვოვანი გამოკვება. ნახეთ, ფესვოვანი გამოკვება. როდესაც აი ეს კვება, ეს ორგანო მინერალური კვება ხდება ჩვენს ნიადაგში, ნელა, მაგრამ აი ჩვენი სტრატეგიით, როგორც არის მაგალითად 5 დღეში ერთხელ კვება ფესვიდან და ასევე პლუს ფოთლოვანი გამოკვება, ნელა, მაგრამ აგრძელებს დამარილიანს. ასევე მინდა გითხრათ, რომ დედამიწის ნებისმიერ რეგიონში, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც 3 წელზე მეტი ექსპლუატაციის ვადა ფაქტიურად არცერთ ნიადაგს არ გააჩნია, სადაც შეიძლება დაირგოს მარწყვი. ანუ რომ, ესე იგი, 3 წლის შემდგომ უნდა მოხდეს გამოცვლა ნიადაგის. აი ესეთი შემთხვევა გვაქვს ჩვენ ერთ-ერთ სათბურში, ეხლა მე 3 წლის შემდგომ ვახდეთ ნიადაგის ცვლილებას, ცირკულაციას და შემდგომ უნდა მოვახდინო დარგვები, რადგან აშკარად გვაგზნობინა, რომ უკვე ვეღარ ასრულებდა თავის ფუნქცია მოვალეობას. რაც შეეხება ფოთლოვან კვებას, რატომ აქვს მას უპირატესობა? ფოთლოვანი კვება, მეგობრებო, უფრო მიმღებლობითია. ფოთლოვან კვებას ფაქტიურად შეუზღუდავი რაოდენობით შეუძლია მიიღოს კვება, მიიღოს ფოთლოვანი ქსით. ანუ რას ნიშნავს? მას არ ემუქრება დამარილიანება, როდესაც თქვენ კვებას აწვდით ფოთლოვანი გზით, როგორც აგესანით განსხვავებით ფესოვანი გზისგან. შეგიძლიათ მისეთ დაგეგმოთ და როგორ ვახდენთ ახლა ჩვენ დაგეგმას მაგალითად ფოთლოვანი კვების. ფოთლოვანი კვება მიმდინარეობს ძირითადად საჭიროების ამებ, მაგრამ ასევე პროფილაქტიკებს ვახდენთ. რას ნიშნავს? შეიძლება ჩვენ აი მაგალითად ნერგი გვაქვს, აბსოლუტურად ჯანსაღად გამოიყურებოდეს, მაგრამ გვინდა რომ მივაწოდოთ სიტყვაზე მიკროელემენტი კინა, რომელიც არის ერთ-ერთი ძირითადი ელემენტი, რომელიც გამოწვეული, რომელიც ესე იგი ქლოროზის თავარი პრობლემა არის კინის არარსებობა და აი ამ თემაზეც ახლა 20 სიტყვას გეტყვით, რომ კინის დეფიციტის, ანუ როდესაც ნერგი ჭრელდება, მე განახებთ ახლა თუ როგორ ჭრელდება და როგორ გამოიყურება ასევე ქლოროზი. აი ეს არის ქლოროზი, მეგობრებო, რომელიც პირდაპირ მიგონიშნებს ნერგი, გესაუბრება რომ ეს არის აი ესეთი აჭრელებული არის
არის კინის პრობლემა, ანუ უნდა მოხდეს მიკროელემენტების დეფიციტის შევსება, როგორც ფესვოვანი გამოკვებით, ასევე რა თქმა უნდა ფოთლოვანი გამოკვებით. და მის დეფიციტს იწვევს არა მხოლოდ მაგალითად არასწორი რწყვა, მორწყვა, ჭარბი რაოდენობით მორწყვა, რომელიც ასევე ძირითადად პრობლემაა და განსაკუთრებით მცირე სიგრძეზე, როდესაც გაუმართავი წვეთოვანი მოწყობილობები გაგვაჩნია ან ვიღაცა დიდი ჭავლით უშვებს ფესვში წყლის ნაკადს და იწვევს მიკროელემენტების ჩარეცხვას, ეგრევე გაგრძნობინოთ, რომ პრობლემა არამედ დაუბალანსებელი კვებითაც შეიძლება შეიქმნას, ესე იგი ქლოროზის პრობლემა, ანუ რკინის დეფიციტი. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არის ბმაში, რომ ეს ყველაფერი იყოს დაბალანსებული. ფესვოვანი კვება, ეს არის ძირითადი კვება, მეგობრებო. და მიუხედავად იმისა, რომ ფოთლოვან კვებას აი ამდენი უპირატესობა აქვს, რომ შეუზღუდავია მიცემა, შეუზღუდავი არის, ესე იგი, კვების რაოდენობები, არავითარ პრობლემას არ შექმნის თქვა დამარილების მიმართებაში, მაინც ნურავინ ვიფიქრებთ, რომ თქვა ფესოვანი კვების ჩანაცვლება შესაძლებელი არის ფოთლოვანი კვების ერთი მარტივი მიზეზის გამო. მაგალითად, ადამიანები ჩვენ საკვებს ვიღებთ ორალური გზით, ანუ პირის აპარატის საშუალებით, ასევე ნერგები არის და მათთვის თავი, ესე იგი, საკვები ორგანო არის ფესვი. შესაბამისად, რამდენი ჩვენ ზევიდან არ უნდა ვასხათ, ესე რომ ვთქვათ, ანუ ადამიანმა მარტივად დრო შევადარო თავზე რაღაცა რო დაისხას, რა თქმა უნდა, ვერანაირად ვერ იგრძნობს, ესე იგი, ვთქვათ, საჭმლის მიღება, რომ მოახდინა მისმა ორგანიზმმა. იმ გონი შევძელი, რომ თქვენ სამეხსნა როგორ რატო ვერ შეძლებს, რომ ფოთლოვანმა კვებამ ჩაანაცვლოს, ესე იგი, ფესოვანი კვება, მაგრამ უპირატესობებს აგიხსენით. კიდევ ერთ უპირატესობას გეტყვით იმას, რომ ფოთლოვანი კვებით შეგიძლიათ წერტილოვანი, ესე იგი, დანაკლისები შეავსოთ. წერტილოვანი დანაკლისები ქლოროზის მიმართულებით, თქვათ, თუთიის მიმართულებით, მანგანუმის მიმართულებით, თქვათ, ბორის მიმართულებით, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. კალცი შეგიძლიათ მისცეთ, არის პრეპარატები, იცით, რა თქვათ, კალციბორი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მეზოელემენტი კალციზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, და ასე რომ ძალიან ბევრი კომპონენტის სინთეზი ქნის საბოლოო ჯამში წარმატებას, მეგობრებო, რომელიც გაწერილი გრაფიკით უნდა მიმდინარეობდეს. მე ხლა, რა თქმა უნდა, სხვა თემებზე არ გადავალ, როგორ ხდება საერთოდ კვების დაგეგმა და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენი სხვა ვლოგები შეგიძლია თიხილო ჩვენს YouTube არხზე. ეხლა კი ვისაუბროთ 4 ძირითად კომპონენტზე, რომელსაც ვახორციელებთ ფოთლოვანი კვების ძროს. ეს არის MPK, რომელიც მიმდინარეობს კვება ფოთოლზე, ეს არის კვება ორგანო მინერალური მჟავებით, ეს არის მიკროელემენტების კვება და ეს არის ამინო მჟავებით კვება, მეგობრებო. NPK, ეს არის NP და K, ლათინური აბრევიატურა, რომელსაც ახლა კიდევ ერთხელ განგიმარტოთ. N, ესე იგი, აზოტი, P ეს ფოსფორი და K არის კალიუმი, რომელიც ძირითადი საკვების საშუალებაა და ფოთლიდანაც მიმდინარეობს კორექციის, ანუ მაკროელემენტების კორექციისგან გამომდინარე. ესე იგი, ეს არის ამინომჟავების კვება, ამინომჟავები ეს არის, რომელიც იწვევს, ასე იგი, ნივთიერებათა ცვლის გააქტიურებას, იწვევს ყველა სასიკეთო პროცესს, წვენთაშორის მოძრაობას და ასევე სტრეს აბალანსებს დაბალ და მაღალ ტემპერატურებზე. ეს არის ორგანო მინერალური კვებები, რომელიც აუცილებელი არის, რომ მაგალითად ეს არის მანგანუმი, ეს არის თუთია, ეს არის ცინკი და ასე შემდეგ, რომელიც შეავსოს ეს ყველა ელემენტი, რომელიც ჩვენს კულტურას ესაჭიროება და სხვადასხვა კიდევ დანამატები, რომელიც ასევე ახდენს სტიმულირებას ჩვენი კულტურის. მაგალითად, ერთ-ერთი პრეპარატი რომ მოვიგო და ეხელში ახლა მიკავია, ხო, რეკლამას არ ვაკეთებ, უბრალოდ რასაც ვიყენებ, მასზე მაქვს საუბარი. მაგალითად, ავიღოთ კოდაფოლ მაქსიმუმი 8113, რომელსაც ასევე დამატებული აქვს მიკროელემენტების შემცველობით და პრეპარატული ფორმა გვაქვს სითხე. რატომ აღნიშნე ახლა ეს პრეპარატი? ანუ მას აქვს NPK, ძირითადი საჭირო მაკროელემენტები 8-13, ანუ 8 გვაქვს ამ შემთხვევაში, აზოტი 11 გვაქვს, ფოსფორი და 3 გვაქვს, კალიუმი და ასევე მიკროელემენტები, ანუ NPK თხევადი სახით, იმას რასაც ჩვენ თქვათ გრანულირებული ან ჟელეს სახით ვაძლევთ ფესვში, აი აქ ბატონო გამზადებული გვაქვს, რომელიც შეგვიძლია მივაწოდოთ ფოთლოვანი გზით. ხოლო ფოთლოვანი გზით თუ როგორი მიმღებლობითი არის ფესვოვანთან შედარებით, მე ამ თემასთან დაკავშირებით დაწვრილებით სულ ცოტა ხნის წინ გესაუბრეთ. დასკვნა და შედეგები იმისათვის, რომ ჩვენმა პლანტაციამ და ნერგებმა გამართულად ინფუნქციონიზა მოქცეს მოსავალი, რაც დაგეგმილი
გვაქვს უხმოსავალზე და ხარისხიან მოსავალზე არის საუბარი. საჭირო არის მიკროელემენტების, მაკროელემენტების, ფოთლოვანი კვების, ფესოვანი ძირითადი კვების სინთეზი დაბალანსებული. კვება დამოკიდებული არის ძალიან ბევრ ფაქტორზე, დამოკიდებული არის ნიადაგის შემცველობაზე, ნიადაგის მონაცემებზე, დამოკიდებული არის წყალსა, წყლის მონაცემებზე და რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე ფერმერი ან აგრონომი როგორ ადგენს ამ კვებაზე, როგორ ფლობს საქმეს. ასე რომ, ზურფასო მეგობრებო, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღეთ ამ ვლოგით. არ დაგენანოთ რომ ერთ გამოწერის ხილახს დააჭიროთ ხელი, ჩვენ კი შეხვდებით უამრავი საინტერესო ვლოგებით და ინფორმაციით.